საქართველოს ოცნების ამ გზავნილებს პოლიტიკურ სპექტრში შეფასებები უკვე მოხვა. ერთი ქვეყანა, რომელიც საქართველოს აბრალებდა მომისაწყებას, იყო რუსეთი და არის ამ შემთხვევაში ქართული ოცნება ივანიშვილის სახით. ამაში, როდესაც პირველად გაბედა რუსეთმა საქართველოს დასავლეთისგან იზოლაციის პირობებში მოწოდება, რომ აღიაროს საქართველომ აფხაზეთის და ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის დამოუკიდებლობა, სწორედ კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, რომ რამდენად ანტიეროვნული ძალა არის ქართული ცნება და რამდენად საფრთხის შემცველია საქართველოს ნამდვილი სუვერენიტეტისა და ნამდვილი მშვიდობისთვის. საქართველოს ერთი სტრატეგიული მიზანი ეს არის საქართველოს ტერიტორიული დანაწევრების ლეგიტიმაცია, მათ სურთ რომ ეთნოკონფლიქტად შერაცხონ, ასე თქვა, და სამართლებრივ პოლიტიკურ სიტყვაზე გადაიტანონ ეთნოკონფლიქტი, რომ ეთნოკონფლიქტად შეაფასონ ის, რასაც ერქვა და ჰქვია საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია, მათ შორის სურთ რომ კონფლიქტის მხარედ აქციონ არა რუსეთი, არამედ აქციონ ოკუპანტების მიერ მართული სეპარატისტული რეჟიმები. ქართული ოცნება არის რუსული ხელისუფლება პრაქტიკულად საქართველოში, ისინი ეწევიან და ემსახურებიან რუსეთს. ამაზე ჩვენ ძალიან კაფიოდ საუბრობ, დიდი ხანია ჯერ ლელო და ეხლა უკვე ძლიერი საქართველო. სწორედ ეს არის ჩვენი ამოცანა, რომ ხელისუფლებიდან ჩამოაშორო რუსული ხელისუფლება ქართული ოცნების სახით. მათ ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ აღარ ლაპარაკობთ, ესე ვთქვათ, იმ დაპირებების არ შესრულებაზე, რომლებითაც ისინი 12 წლის განმავლობაში ინარჩუნებდნენ ამ ყოველდღიურ ხელისუფლებას. ჩვენ აქ საუბრობთ იმ იზოლაციონალისტურ პოლიტიკაზე, რომელსაც ისინი აწარმოებენ. მე სხვათაშორის ძალიან მომწონს ჩემი კოლეგებისგან განსხვავებით ქართული ოცნების დაპირებები. მეტი რით უნდა დაგვეხმარონ ოცნება ასეთი დაპირებებზე უკეთესად რომ გამოუვიდეს. იმიტომ რომ ფაქტობრივად ყველა დაპირება რაც ითქვა დამაჯერებელი არც ერთი არ არის ქართული ხალხისთვის. ხო და წესით ოპოზიცია კი უნდა იგინებოდეს და ილანძღებოდეს ამის სანაცვლოდ თავის წესიერ დაპირებებს უნდა იძლეოდეს და აჩვენებდეს განსხვავებას ქართული ოცნების დაპირებას და თავის დაპირებას შორის. ჩვენ ვამბობდით რომ რაც მოახლოვდებოდა არჩევნები, მით უფრო გამოჩნდებოდა ოპოზიციის რეალური სახე. ეს ხალხი ამბობს რომ სამარცხვინო ყოფილა მშვიდობა. სამარცხვინო ყოფილა, როდესაც ზრუნავს შენი ქვეყნის ტერიტორიული ძალების აღდგენაზე. სამარცხვინო ყოფილა, როდესაც უფრთხილდები შენი მოქალაქეების სიცოცხლეს და ჯანმრთელობას. პირდაპირ ამბობენ, რომ ეს ყველაფერი თურმე ყოფილა სამარცხვინო. ჩვენ ხო გვითხრეს მათმა პატრონებმა მათ შორის, რომ სამწუხაროდ ის რაც ხდება უკრაინაში ყოფილა დემოკრატია და მაღალი ხარისხი დემოკრატიის და საქართველოსში არის მშვიდობა და წინ წასულა საერთაშორისო ინსტიტუტების შეფასებით და ეს ყოფილა დემოკრატიის უკუსლა.